Prezidents Saakashvilis განცხადებით მისი მთავრობა არაომზე, არამედ მშენებლობაზეა ორიენტირებული. Ამის შესახებ Saakashvilმა ახალციხეში რაბათის ციხის გახსნისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მისი თქმით, ყველა უნდა გააცნობიეროს, რომ იმ გაჭირვების ფონზე, რომელიც ქვეყანაში ასევე ოკუპირებული ტერიტორიების ფონზე საქართველოში მაინც იწყება ოქროს ეპოქა. მისი თქმით, ქვეყანა, რომელიც მსგავს რამეებს აშენებს, შეუძლებელი არ დამთლიანდეს. Olimpiur champions da, ჩვენ ვერცხლის მე. Ერთი კაცი იყო და მას ერქვა ვინმე მესხი მელექსე. Მაგარი ლექსი დაწერა, მაგარი პოემა დაწერა. Სადღაც აქ ახლო-მახლო ცხოვრობდა. Შეიძლება ეს ციხე იყო ის ციხე, სადაც მეფე როსტევანი იჯდა. Თქვენ გახსოვთ, იყო არაბეთს როსტევან. Იყო არაბეთს როსტევან. Მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი, უხვი, დაბალი. ლაშქარიანი, ყმიანი, უხლაშქრიანი, ყმიანი. ხედავთ, ყველა მიცით ზეპირად. Მე არავარ, არ მგონია რომ ნესტან დარეჯანი აქ ყოფილიყო გამოკეტილი. ეს ქაჯეთის ციხე არ არის. ეს არის უნიკალური ადგილი საქართველოსთვის. ეს არის ჩვენი აღმშენებლობის სიმბოლო. Ამის ძირითად ინიციატორი არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი ივანე მერაბიშვილი, რომელიც დაიბადა ამ ციხის გვერდით. ეს არის ნამდვილი გმირი. Და ეხლა ძლივს გამოვიყვანი აქ, იმიტომ რომ ცოცხალი თავით არ უნდა ტელეკამერების წინ დადგომა. ამიტომ ვანო, გასაგებია რომ შენ ახენ ახალ წარმოშობი და ახალციხე უნდა აღვედგინა და გაგრძელდეს ახალციხის შენება. მაგრამ ბაბუაჩები, მიხელ სააკაშვილი, არის გორიდან წარმოშობით. გორში მინდა ასეთივე ციხე. ამიტომ ჩვენ უნდა გორის ციხის მიმდებარე მიდამოები, შემდეგი ობიექტი არის ეს. შევესიოთ და ისეთი მაგარი რაღაცა გავაკეთოთ, რომ თითოეულ გოლს გაუჩნდეს ბევრად მეტი პერსპექტივა, ბევრად მეტი სიამაყე თავის ქალაქით. ასე რომ ვანო, ეს დავალება მიღებულია შენგან, აგერ შენ ხარ ვანო და აგერ გორის ციხე და ამაზე უფრო მეტი სასწაული და გავაკეთოთ იქ გარშემო.